შეგენაცვალეთ, yeah. Hey yo! ცივილიზაცია, იოპ. ესე იგი დავბრუნდით Slime Rancher-ში და რა ჯანდაბა ხდება აქ? კაი, ხანი არ ყოფილვარ აქ. так, ესე იგი ესენი აქ დავაყენეთ, ესენი აქ, ესენი იქით, კიდე დავაყენე როგორც მახსოვს ესენი რაღაც იქით. იქით ამ მხარეს, აქ კრიზისი არ გვაქვს საჭმლის პუნქტში, ესე იგი ამა დროშიად რაღაც გიждდებიან, ვაფშე ყველა გიждდება როცა შიათ, იმიტომ გარბიან და მირბიან. აა, ეს აქ დავაყენე, ეს იცით რა არის? უი, ეს რატო ავიღე? так, ეს იცით რა არის, გაჩვენებთ ახლა, აი ამეებს ხო ვაგროვებთ? მერე ამეებსაც ხო ვაგროვებთ? და უკვე შორს არ გავდივართ, ეგრევე ოპ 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 ოპ, ეგრევე აქ ვაგდებთ ამ კრისტალებს. ბლინ. მიხვდით ხო, ალბათ? так, რას ვაკეთებთ? ესე იგი უნდა გავათენოთ ყველანაირად, უნდა ვაჭამოთ. რაც ხაი, რიც ხაი. წასვლაი, მოსვლაი, უნდა ვაჭამოთ ყველანაირად. და მერე, ახ, შიტ. так, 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 так. ამათ აქვთ პრინციპში საჭმელი, საკაიფოდ აქვთ რა საჭმელი, რა იმინა საკაიფოდ აქვთ. так, всё. თქვენ გაქვთ აქ რა ხდება? კაი, ესენი ბარემ ავაგროვოთ თან, მაინც აქა ვართ, გაიგე? წასვლაი მოსვლაი არ დაგვჭირდებათ. აქვე ვართ. так, ესენი არ მინდა ჯერ, ესენი. ნუ კაი, აი ეს ჩავაგდოთ და ეს. ვაჭამოთ ამათ, ქათმები შევაგროვოთ და რა ვქნათ, იცით? მე რა ვიცი რა ვქნათ და უნდა წავიდეთ ისე იმათ ვაჭამოთ მე. დიდი ბობი. დიდი ბობი, ხო? ბობი ყველანაირად დაგვჭირდება. მაგრამ როგორც ვიცით, როგორც გვახსოვს, როგორც ჩვენი ინტუიცია ჩვენ არ გვატყუებს, ის დიდი ბობი წითელი გაწითლებული. ჭამს რას? მართალი ხარ ხორცს, ამიტომაც დაგვჭირდება ქათამი. ძალიან ბევრი ქათამი. მაგრამ ქათმები სად ჯანდაბაში ვიპოვო 50 ქათამი ხარ და ოპ. ნუ რამეს მოვიფიქრებთ. так, ესე რა ჭამენ? ოვოში. ეს რომელია? ოვოში. ეგ არის. საჭმელი მოვიდა ბავშვებო. так, ჭმანუნ, ჭმანუნ. ამათ აქვს საჭმელი. შენ რას ჭამ? ოვოში, საჭმელი. всё, გეყოფათ. ოვოში, საჭმელი ბავშვებო, ჭმანეთ, ჭმანეთ. ო ესე. так, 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 так. კიდე უნდა ავაგროვოთ, რა თქმა უნდა, ესენი. так, საჭმელის დეფიციტი არ გვაქვს. დეფიციტ, დეფიციტ! ბლინ, ვერ ვიტან მაგ სიტყვას, იმიტომ რომ ვერ ვიძახი ნორმალურად. так, გვაქვს, ესენიც ავაგროვოთ, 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 ნუ გვეჩქარება, ნუ გვეჩქარება. აი ესე გვაქვს ხო კიდე რაც ხაი? კი, გვაქვს. აა, უფ, კიდე აი ეს დავითრიე. ეს ძალიან მაგარი რაღაცაა, მაინც ბარემ გაჩვენოთ. ეს ძალიან, ძალიან ფსიხი რაღაცაა. ნახეთ. დავაყენე რა იმ დღეს რა სრულიად შემთხვევით. შეხედე ბიჭო. ოპა! იუ! ჰეი! დავაი, ჯორდანი მირბის, მირბის, მირბის! ახდა, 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 ახდა და ბლინ, გამაზა, გამაზა ჯორდანმა გამაზა ბურთი ბურთი, ბურთი, იმიტომ რომ მოძრავი ბურთია და ის ისევ ადის ქვაზე გადახდა და ჰოპ! ჰოი, კიდე გამაზა, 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 ჰოპ! იე, ჩაგდო, ჩაგდო! მოკლედ რაღაც მაგდაგვარი თამაშია, ხანდახან რომ მოვიწყენთ, შეგვიძლია ვითამაშოთ. საინტერესოა რაღაც მომენტებში. ხო, რაღაც მომენტში საინტერესოა მართლა. так, რას ვაკეთებთ ეხლა ჩვენ? так, ამათ აქვთ საჭმელი საკაიფოდ, ხო? ამათ აქვთ. ამათ აქვთ. ყველას აქვს მოკლედ, როგორც ვიცი, მაინც ესენი, მაინც. აუ, გააჩუმეთ ეს მუსიკა ვინმემ რა. ტაქს, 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 всё, მუსიკა აღარ არის. წავიდეთ ერთი იქით მივხედოთ, ვნახოთ რა ხდება იქით სიტუაცია და აგე აქ დავაყენე ესენი. ბლინ. ხო გავათენეთ და რატო არაფერი არ არის აქ, ა? так, არა უშავს. ხო, აი აქ გავაკეთე, რომ ვიცოდე სად წავიდე. ანუ აქეთ უნდა წამოვიდე. ხო, ეგ არის. აქ რა გვაქვს? აქ ყავს ჩვენი ძალიან ბევრი წითელი სლაიმი, იმიტომ რომ წითელი რაღაცები სულ გვჭირდება, სულ წითელი რაღაცები კი არა, წითელი ისინი კაცო, კრისტალები. წითელი კრისტალი ცვეთში სულ გვჭირდება. სულ. მით უმეტეს ძალიან ბევრნი არიან და სულ უნდა ვაჭამო ამათ, აი სულ იმენა არ მეზარება და უნდა ვაჭამო და ვაჭამო, ვაჭამო და ვაჭამო. ბევრნი არიან. და აქ რობოტებო თქვენთან რა ხდება, იმედია მშვიდობა. და რობოტებს რაღაცნაირად მერე იმას ვიზავთ. არა, რობოტებს შემდეგში მივხედავთ. დღეს ბობის ვაჭმევთ. აი ეგ იქნება ჩვენი მიზანი. ბობს ვაჭამოთ, всё. აი ესეთ პუნქტში. всё. აი ესე რა, ეს სად უნდა გამეკეთებინა, იმიტომ რომ წითელი კრისტალები სულ კრიზისი მქონდა ამ წითლების ისა რა. ოი, ვისროლე და ისევ დავიჭრე. მაგაი როჟა ვარ. და აქ არაფერი გაგვიხსნა. აქ რა ხდება, რამის გაკეთება თუ შეგვიძლია? არაფრის გაკეთება. გვაკლია, გვაკლია, გვაკლია. გასაგებია, გასაგებია, გასაგებია. აი ამის გაკეთება რაღაც მინდა, ისედაც გვაქვს საკაიფოდ. აი ეს გავაკეთეთ უკვე. მოკლედ არც არაფერი საინტერესო. პრინციპში რობოტებს გავაკეთებთ. 1 2 3. აი ყველაზე რედკი პრიჩოსკა, აი ძალიან რედკი რა. აღარა გვაქვს კრისტალები, იუფ. ბიჭო, აი რა ვიცი რა, მოკლედ არ ვიცი. არ ვიცი, სიმო, რა გითხრა. ბარემ ეხლა ავაგროვოთ ვითომ? ავაგროვოთ, ჰა, რა მიდის ჩვენგან? აუ, ჩემი კაი პაპო გაიდო. так, ავაგროვოთ. так, ესეც ავაგროვოთ. ყველა ერთნაირს მაძლევს. პაჩტი რა. პაჩტი კი არა, კი. ძალიან რედკი რაღაცა მინდა რომ მომცეს რა, მაგრამ რედკის რატომღაც არ მაძლევს. და რა ვქნა რომ რედკი მომცეს, არ ვიცი. მართლა არ ვიცი რა უნდა ვიჩალიჩო, რომ რედკი მომცეს, აი რა, რაცხა მომცა რედკი. მათსაც ჩავაბარო ისინი. აი რაღაცა მომცა რედკი, მე მგონი თუ არ ვცდები. კი, რედკი მომცა, მაგრამ აუ რომელი რობოტი იყო თო? განა გვმახსოვს. პრინციპში რა მნიშვნელობა აქვს? აი ორი ცალი მომცა, აი ეს რედკი. ეს რედკები მაგრამ მჭირდება რაღაცას ვაკეთებ მე მგონი მაგით. ბიჭო, სადღაც ხო ითხოვდა ამ რედკის? აი! აგე, აი აქ ითხოვდა რედკის. აი აქ. ო, აი ხა ეს გვაკლია. მოკლედ გასაგებია, გასაგებია. так, აი აქ დავაყენოთ ეს. იქ რაც ხაი, არაფერი გვაქვს, ხო? აი აქ დავაყენოთ კიდე, რატომაც არა. პრივეტები, აი აქ დავაყენოთ და აი აქაც დავაყენოთ. და კიდე ერთი, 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 ერთი ვიცი სადაც უნდა დავაყენოთ. მართლა ვიცი. აი აქ. აი აქ იყო. ხო. ვერ ვაყენებთ, იმიტომ რომ მაქსიმალურად დავაყენეთ ყველაფერი, რაც შეგვეძლო. იუფ! так, ამას აქ რა უნდოდა? ამ ქვას. შო, ეგ არის. რას ვაკეთებთ ეხლა? ეხლა უნდა დავბრუნდეთ, რა თქმა უნდა, ჩვენ ფერმაზე. უნდა ავაგროვოთ, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, უნდა ავაგროვოთ ქათმები. რაც შეიძლება მეტი. მაგრამ ყველაზე მეტად მეშინია, აი, პროსტო ვინმე რო გაშავდეს აქ ჩემ სლაიმებიდან, ანუ ცუდი როჟა რო გახდეს. ყველა სლაიმი რო აი მომიკლას. ხო, გადავირევი. ამიტომაც მინდა მალე აი რაღაც აი ის ავტომატი, რო ავტომატიურად წყალს ისვრის. აი ეს ძალიან მაგარია მოკლედ რა. так უნდა ავაგროვოთ ესე იგი ქათმები. და არც არიან მე მგონი საკაიფოდ აქ ქათმები. ჩემი კაი პაპუგაი სად ვეძებოთ? აი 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 აი, აუ 50 გვჭირდება აზე ხარ 50, ეგეც არ ვიცი. შეჭამს 50-ს თუ მეტი სჭირდება. არ ვიცი. მოკლედ ავაგროვოთ და მივიდეთ და ხო აზე ხარ. ო, ვაუ, ვაუ, ვაუ. კაროჩე სიმართლე რო გითხრათ, ერთი მე მგონი 10 თუ 15 წუთია ვეძებდი აი ამ ადგილს. ვაიმე რამდენი კრუგი დავარტყე, მოკლედ. ვიპოვეთ როგორც იქნა. არ ვიცი აქ როგორ მოვხდი, მაგრამ მოვხდი ყველანაირი ქათამი დავითრიე და ვაფშე ახალი ჯიშის ქათამიც მყავს. მაგრამ მყავდეს ჯერ. так, ვაჭმევთ. პრობლემაა. ვერ ვაჭმევთ. იქ უნდა ვესულოთ, ანუ იქიდან უნდა დავადგეთ, იქიდან. ანუ ამ კედლის იქიდან. ბლინ! აი ცა, ეს ადგილი არ უნდა დავკარგოთ. ანუ აი აქ არის ქვემოთ, ხო? იმის იქით. იმის იქით, ანუ ამის ქვემოთ. ანუ ამის ქვემოთ. ანუ ამის ქვემოთ, ანუ так, თქვენთვის არ ვრცალია. ნუ დამაბნევთ ეხლა ძალიან გთხოვთ. მე მგონი მაგარ ტუპიკში მოხვდი, მეგობრებო. ჩორტ. ერთი წამით. ანუ ეს კარი უნდა გავაღოთ. კარი რა შუაშია, კაცო, შემიძლია გადავახტე ამას, ჰა. ბლინ, ძალიან ტუპიკში მოხვდით. თან სერიოზულ ტუპიკში. იქ როგორ უნდა მოხვდეთ, თუა? ბლინ, ა? ტაქს, ტაქს, ტაქს. აუ, ჩემი თუა! ვაფშე დავიბენი. აქ. საიდან მოვედი? სადა ის თვითონ ის წყალი კაცო? ო. აი ცადე, აბა ერთი ავაგროვოთ რამე ხდება აქეთ? არ ვიცი მანდ როგორ მოხვდი, რაც სიმართლე, სიმართლე. აქ არაფერი არ ხდება. ძალიან აი ისეთი რაღაცა უცნაური ისინია გზებია აქ რა და აი აქ იმენა დაიკარგე, კი არა მე დავიკარგე და რა ვიცი. იქ როგორ უნდა მოხვდეთ, არ ვიცი. ანუ აი იქ როგორ უნდა მოხვდე ბიჭო? იქ, იქ. ო, ვიცი, ეხლა ფიქრობთ იმ დირკიდან სადეო შესვლა, მაგრამ ყველაფერი ვცადე და არაფერი. რა ვქნა? так. ადი რა, ადი რა, ადი, ადი, აი მანდ რა ხდება, რა ხდება მანდ? ანუ ამის იქით. მიდი, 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 ადი, ადი, ადი! ო, კაცი, ადი! აი ეგრე. მაიცადე, მაიცა! აგროვე ის ტურბო. ადი! ესე. ამის ქვემოთ. აქ ჩაკეტილია, ანუ ის არის აი იქით. ბიჭო, რაღაცები ხდება აქ სიმონ, მე მგონი თამაშად დავბაგოთ. ნუ წავიდეთ იქ, სადაც ვერ მივდივართ. ვერ მივდივარ და როგორ უნდა წახვიდე იქ, სადაც ვერ მიდიხარ? შეოდნავ ჭკვიანო ვითომ. ოპ, ვერა ჩემი თოა. სად ჯანდაბაში მოხვდით? ახ, ბლინ, ა. მოკლედ რო ვთქვათ, ვერაფერი ვერ გავიგე. ვერ გავიგე და რა ვქნა? კაროჩე, ვიცი რასაც ვიზავ, მაცადეთ ავაგროვოთ. ამათ ხო მეტი საქმე არ აქვთ იმენა რა. ო, გავარტყი, ნახე აქ აი ერთი. так, წამოდი აბა. ო, ნელა ბიჭო. აქ ეს ავიღოთ. და ქათა მოდი აქ. შენც მოდი აქ. წადი აქედან. გეხვეწები, წადი. წადი. წადი ხელი ნუ მიშლი. წადი. так, დირკა იყო, ხო? იქ დირკიდან მაინც შევხედოთ ერთი რა ხდება მარტო. აა, აქ არც ყოფილვარ, ესე ჯოხებს პირველად ვხედავ. თვითონ გთხოვე, წადით ხო აქედან, წადი. так. ამ ჯოხებს ვაფშე პირველად ვხედავ და ხარდაო მანდ როგორ უნდა მოვხვდე? არც ყოფილვარ მანდ. აი მიმინა ჯოხებს. ჩაკეტილობაა? აუ ჩემი კაი თუა. მაიცადე, მაინც აქ რაღაცა ვიხადი უნდა იყოს ნელა აჯვერი, ადი, ადი აი ეს, ადი აი ეგეთ, ადი, ადი, ადი ბიჭო რა გჭირს? აქ. რაღაცა უნდა იყოს ისეთი, რომ აი მანდ მოვხვდეთ. ე, ნახეთ რაღაც ახადი აქ რაღაცა სმისლდევს რაღაცა რა. აი, შესასვლელი არის მარტო აი იქიდან. აქეთა მხარე, აქედან, აქ მოკლედ მიხვდით ხო? ვა, ვიღებთ წყალს. მალაჯეც. აი ეს რაღაცა არის, მაგრამ ვიცით რომ ვერაფერს ვერ ვიზავთ. ოღონდ ეხლა არ თქვათ რომ ჩავალთ და მივალთ და всё. აუ რა, ბლინ. ვაიმე რა ფსიხი ვარ, რა ფსიხი ვარ. შეგიძლიათ დაწეროთ კომენტარებში, ბაზარი არ არის. ამდენი ხანი ვეძებდი. ვაშე გენაცვალეთო, იე! так, მაიცა. ვაჭამოთ ამ აი ეს ვაჭამოთ, მაიცა ეს. მოდი აქ. აი ეს უბრალო ქვებია, ესენი მაქვს. თუი! მეთქი რაღაცა ის იქნება. რაღაცა იმენა. აუ, რამდენს აჭამ, არ გამაგიჟო ეხა. შენს პატრონს უბედურს. შევაგროვებთ, მოვალთ. რაც ხაი შევაგროვეთ და ვნახოთ რას იზამს. ოხ, შეგეძლივს არაფერი დატო. ოი, აა, რაღაც ქვები მომცა. აა, არა, რა ქვები. რა არის ეს? და всё? всё то? მეც ეს უნდა გავაგდო აქედან. აა, გასაღები, ბიჭო. ვახ, ჩემი კაი პაპუგაი ნიგაძე, აი ბიჭო. так, თქვენ არ მინდა აქეთ. მეტი გასაღები არ მომცა, გამიკვირდეთ, გათმებულ არ ჭირდებით. так. აბა. ოი, გადი. და გასაღები გვაქვს და ვიცი, სად უნდა ვიხმაროთ ეს გასაღები. და რამე ახალი არ გვაქვს, კომბოსტ, მომბოსტ, არა, არ გვინდა. ამ პრინციპში ეს გვინდა. კაი. აქედან უნდა გავიდეთ ყველანაირად, მაგრამ არ მახსოვს როგორ უნდა გავიდეთ და ვიცი რა უნდა ვქნათ, უნდა გავხსნათ ახალი კარები. ახალი კარები კიდე თუ იცით, აბა სად არის? ო, ო, ახლოს ხართ. ძალიან ახლოს ხართ. ახალი კარი არის? აქ რომელი კარი გაიყო? Так, მე იქ უნდა წავიდე, ხო? ხო. Так. რომელი კარი უნდა გავაღოთ, იცით? ჩემო კარგებო. მე გეტყვით ეხლავე. არ გვინდა. არა, არა, ნელა, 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 ნელა. всё, გამოვედით ამ აქედან. დავიღალე მანდ ყოფნით რა, მოკლედ დავიღალე. აი ეს კარები უნდა გავაღოთ ეხლა. იმიტომ რომ სხვა კარები სად არის? არ ვიცი სად არის. ჯუჯუჯუნ ჯუჯუნ, ნეტა რა იქნება? სადღაც ავდივართ. სადა მოვედით? სადა ვართ? так, უფრო ემოციები უნდა მქონდა, მაგრამ არ მაქვს ემოციები, იმიტომ რომ მე მგონი ვიცი ეს გზა თუ არა. და გეტყვით ეხლა ორი წამი მაცადეთ. ანუ უფრო. იუპ. ანუ ან ვიცი ეს გზა, ან სხვა რამეს ვერ მაძლევს, ხო ეს? აუ, არა, ვიცით ეს გზა, ხო, აქ ტელეპორტის გვაქვს მგონი. ტაკ, ეს მინდა, ეს არ მინდა, ეს მინდა. კომბოსტო. ხო, ვიცით ეს გზა. ანუ ამან უბრალოდ გამიხსნა მოკლე გზა, ასე ვთქვათ რა. აი ეს გზა, ხო იცით, აი სადაც აი ესენი იჩდებიან, ანუ აი ესენი, მოვხდით ისევ აქ. ნუ ჯიგრულოა აბა მაინც, როცა ვიცით გზები გვაქვს გახსნილი და ახლო ტელეპორტები და ასე შემდეგ. და აქ სადა აბა ჩვენი ტელეპორტაცია, ვსო, აგე ჩვენ ფერმაზე მოხვდით ეგრევე. რაც ჯიგრულია მამენტო მორე. ეს რომელია? ეს ოვოშია, ხო? ეი, ოვოში დავაყენოთ აქ. პრინციპში ეგ იყო და ეგ დღევანდელი სერია. ამიტომაც რა თქმა უნდა თუ მოგეწონათ აუცილებლად დაალაიქეთ, ბიჭო, დაალაიქეთ. და სულ მალე გამოვა შემდეგი სერია. შემდეგ სერიაზე არ ვიცი რას ვიზავთ. მე მგონი, ვიცი როგორ არ ვიცი, რობოტებს მივხედავთ ყველანაირად. ყველანაირად რომ მივხედავთ რობოტებს შემდეგ სერიაში. ამიტომაც იოპ, თუ მოგეწონათ დაალაიქეთ, დააკომენტეთ, დაწერეთ თქვენი აზრი. იო!